მოგესალმებით ბრიუსელიდან, WSOPC Brussels-ის main event-ის ფინალური დღე, ულოცა ორივე ქართველს, რომელმაც შეძლეს და ფინალურ მაგიდაზე. ფინალურ მაგიდაზე შეძლეს და მიიღებენ მონაწილეობას. ფინალური მაგიდის მონაწილეები არიან რიკარდო მონკო, პიერ მაჯი, ადრიან გარსია გალიპიენო, მარკ იენსენი, ალექსანდრე მაისურაძე, პოლ მაკლოკლინი, ზურა ბერაძე, ჟულიან სიბონი, მიკ ჰედერი. ამ მოთამაშეებიდან შეძლებს მხოლოდ ერთი დაეუფლოს ყველაზე მნიშვნელოვან პრიზს WSOPC Brussels-ის ბეჭედს, იმეც ვიტოვებ, რომ ეს იქნება ქართველი მოთამაშე. მადლობას გადავუხდით აჭარაბეთსა და CardPlayer.ge იმისათვის, რომ შეძლოდა live stream-ი შესთავაზა ქართულ მსმენელს. საკმაოდ საინტერესო შესაძლებლობაა ქართველი მსმენელისათვის. პირდაპირ ეთერში ადევნოს თვალი ქართულ მოთამაშეების ფინალურ მაგიდაზე თამაშს. სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს 5 წამიანი დილეი, 5 წამიანი დაგვიანება ხმისა და ვიზუალის, რაც შეუძლებელი იყო ამოგვეპყრა. სულ ახალ-ახალს რამდენიმე წამში გაგრძელდება ფინალური მაგიდა, დაიწყება ფინალური მაგიდა და ქართული მოთამაშეები სხვა მოთამაშეებთან ერთად მიუსხდებიან და მიუსხდნენ ფინალურ მაგიდას. პირველ ნომრად, პირველ ბოქსზე ზის ქართული მოთამაშე ზურა ბერაძე, შემდგომი მის ხელმარცხნივ არის მარკ იენსენი, 1,5 ჩიპით, ზურა ბერაძის ჩიპების რაოდენობა არის 200,000. მესამე ბოქსში ზის ადრიან გარსია გალიპიენო 900,000 ჩიპით. შემდგომ მას მოსდევს ალექსანდრე მაისურაძე 1,200,000 ჩიპით. მის შემდგომ არის რიკარდო მონკო 2,5 მილიონი ჩიპით. შემდგომ ჟულიან სიბონი 750,000 ჩიპით. მის გვერდით ასევე ფრანგი მოთამაშე პიერ მაჯი 700,000 ჩიპით. ისინი ფრანგული ნაკრების წევრები არიან, რომლებიც WSOPC Brussels-ში ჩამოვიდნენ. მის ხელმარცხნივ ზის პოლ მაკლოკლინი 430,000 ჩიპით და ბოლო ბოქსზე, მეცხრე ბოქსზე ზის მიკ ჰედერი 450,000 ჩიპით. პრინციპში ყველაფერია მზად იმისათვის, რომ ფინალური მაგიდა დაიწყოს, ფინალური მაგიდა აიღოს სტარტი და შეუდგნენ ბრძოლას ბეჭედისათვის. ამ ეტაპისთვის ამოწმებენ ჩიპებს, ამოწმებენ სახელებსა და გვარებს მოთამაშეების. გვაქვს ჩვენ ვიზუალი, საიდანაც ხედავთ ბეჭედს, რომელიც დევს და რისთვისაც იბრძოლებენ ყველა 9 მოთამაშე. განწყობა არის ძალიან კარგი, ქართულ მოთამაშეებში საკმაოდ დადებითი განწყობაა, საკმაოდ დიდი გულშემატკივრობაც არის დარჩენილი ქართული მოთამაშეებისა, რომლებიც ასევე არიან ბრიუსელში. 37 ქართულმა მოთამაშემ დაიწყო Brussels main event-ი. ფინალურ მაგიდაზე კი როგორც ხედავთ, შემორჩა ორი მოთამაშე, ზურა ბერაძე 200,000 ჩიპით და ალექსანდრე მაისურაძე 1,200,000 ჩიპზე მეტით. სულ რამდენიმე წამში განახლდება თამაში, დაიწყება ფინალური მაგიდა. გარკვეულ დოკუმენტებს ხელს მოაწერენ, რომლებიც ფინალური მაგიდის მონაწილეებს აღნუსხავს და შემდგომ მოგვიწევს ყველაზე დაძაბული და ყველაზე საინტერესო ნაწილის ფინალური მაგიდის ყურება და კომენტირება. მეც ვიტოვებ ქართული მოთამაშეებისთვის ეს იქნება წარმატებული ფინალური მაგიდა, რაც უკვე თავისთავად არის წარმატებული, რადგან მათ ITM-ი და ფინალური მაგიდის მონაწილეობა შეძლეს. საკმაოდ საინტერესოდ გამოიყურება. ჩიპ კაუნტი 2,3 მილიონი არის რიკარდო მონკოს სტეკი, ალექსანდრე მაისურაძე ჩვენი მოთამაშე არის ჩიპებით მეორე ადგილზე 1,200,000, 50 big blind-ი. ადრიან გარსია გალიპიენო არის შემდგომ 49 big blind-ით, შემდგომ ჟულიან სიბონი, იენსენი, ხედავთ თქვენ standings, პიერ მაჯი, ჰედერი, მაკლოკლინი და ზურა ბერაძე არის short stack-ი. სავარაუდოდ მისი სტრატეგია იქნება push fold-ი. იმეც ვიტოვებ, რომ მალევე შეძლებს ზურა ბერაძე გაორმაგებას და მეტი ჩიპით გააგრძელებს ფინალურ მაგიდას. სულ რამდენიმე წუთში ჩვენ დაგიბრუნდებით ფინალური მაგიდით და დავიწყებთ hand for hands ყველა ხელის კომენტირებას.
ყველაზე საინტერესო ნაწილში შევედით, პირდაპირ შეიძლება ითქვას ტურნირის ფინალური მაგიდა, სადაც ყოველი ხელის, ყოველი გათამაშების კომენტარი მოგვიწევს, ეს ერთიორად მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც hand for hand-ი გვაძლევს შესაძლებლობას ჩვენ დავინახოთ მოთამაშეთა შორის არსებული დინამიკა და არა კონკრეტული ხელები, რომლებიც კონტექსტიდან შეიძლება იყოს ამოглეჯილი, ჩვენ სრულად მივადენებთ თვალს მოთამაშეთა უნარებს თუ როგორ შეძლებენ საკუთარი სტეკების გაძლიერებას, გადიდებას და ბრძოლას თავარი პრიზისთვის WSOPC Brussels-ის main event-ის ბეჭდისთვის. ფლორმენმა გამოაცხადა შაფლა ფენდილ, რაც ნიშნავს იმას, რომ დილერი იწყებს პირველ დარიგებას. ხედავთ ჩვენ პოზიციაზე გახლავთ ალექსანდრე მაისურაძე, რიკარდო მონკო არის small blind-ი და ჟულიან სიბონი არის big blind-ი, ძალიან საინტერესოა. პოზიციაზე თამაშის დაწყება ერთიორად კომფორტული უნდა იყოს ქართველი მოთამაშისათვის. ნახოთ. ჩვენ პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მივადევნოთ თვალი სტეკების რაოდენობას. ცხადია, ბანკო კარტები არ გვეცოდინება ჩვენ, რადგან პირდაპირ ეთერში ვადევნებთ თვალს. მეცხრე ადგილოსანი შეგახსენებთ, რომ მიიღებს 9250 ევროს, მერვე ადგილზე არის 12400, მეშვიდეზე 15780, შემდგომ 19000, 23000, 31, 43, და გამარჯვებული მიიღებს 100000 ევროს. დამეთანხმებით ეს საკმაოდ დიდი თანხაა. მეც ვიტოვებ, რომ ქართველი მოთამაშეები მაქსიმალურად მაღალი ქეშის ადგილების დაკავებას შეძლებენ. ნახოთ, ძალიან საინტერესოა, მათედერმა გააკეთა all-in-ი. ხედავთ ჩვენ, რომ მას აქვს ძალიან მცირე ჩიპების რაოდენობა. ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ადრიან გარსია გალიპიანო. ბუნებრივია, ამ ეტაპზე ხედავთ ჩვენ, რომ push fold-ები საკმაოდ ხშირი იქნება, ბუნებრივია, იქიდან გამომდინარე, რომ ყავს არაერთი აუთსაიდერი, არაერთი short stack-ი. ადრიან გარსია გალიპიანო აკეთებს calls met header-ის all-in-ზე 313000-ის მოცულობით, რაც არის 13 big blind-ზე მეტი. ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ბათონზე. პოზიციაზე მყოფი ქართველი მოთამაშე ალექსანდრე მაისურაძე. საინტერესოა, სავარაუდოდ ის კარტს დაყრის, რადგან ჩვენ ხედავთ, რომ მის შემდგომ კიდევ არის მოთამაშეები და საინტერესოა, რა შოუდაუნი გვექნება. შვიდიანები არის მეთედერის ხელი, ხოლო გალიპიანოს ხელი არის ცხრიანები, პრინციპში underdog-ია და ძალიან დიდია ალბათობა, რომ ჩვენ ერთი money jump-ი გავაკეთოთ უკვე. ყოველი გამოვარდნილი მოთამაშე ბუნებრივია ქართველი მოთამაშეებისთვის არის განსაკუთრებით საინტერესო, კარგი, რადგან ისინი აკეთებენ money jump-ებს და მიიწევენ წინ. ფლოპი არის ტულზათიან 4-იანი, რაც არაფერს არ ცვლის და რივერი სამიანი ყვავი turn-ზე და რივერზე არსებული 8-იან გული ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყავს პირველი მოთამაშე, რომელიც გამოეთიშა ფინალურ მაგიდას. მივულოცოთ ქართულ მოთამაშეებს, მივულოცოთ თავად მიჰედერსაც, მან დაიმსახურა 9250 евро, ძალიან კარგი თანხა. მაგრამ ახლა ჩვენ ნამდვილად ჭირდება ქართულ მოთამაშეთა გულშემატკივრობა, ჭირდება პირველ რიგში ზურაბ ბერაძის დაბლაფი, იმისათვის რომ მან უფრო კომფორტულად განაგრძოს ფინალურ მაგიდაზე თამაში. ჩიპ კაუნტის ცვლილებასაც ხედავთ ჩვენ, პრინციპში შეიცვალა ქართველი მოთამაშისთვის ის მესამე ადგილზე გადმოვიდა, გალიპიანო გახდა მეორე ადგილის მფლობელი ამ ეტაპისთვის 65 big blind-ით, ზურაბ ბერაძე არის აუთსაიდერი, ჯერჯერობით ყველაზე short stack-ი, 10 big blind-ი აქვს მას, ნახოთ შემდგომი დარიგება. ამ ეტაპზე რიკარდო მონკო არის პოზიციაზე, რომელზეც მოგახსენეთ, რომ საკმაოდ აგრესიული მოთამაშეა, იგი აკონტროლებს საკმაოდ დიდ ჩიპებს. ბლაინდები არის, როგორც გითხარით, 10000, 24000, ანტე 4000. საკმაოდ დიდია უკვე ბლაინდების ოდენობა. UTG-დან
პირველი მოთამაშე ყრის კარტს. შემდგომი დარიგება, მეორე დარიგება, ნახოთ ბათონზე ზის რიკარდო მონკო small blind-ზე არის ჟულიან სიმონი, ხოლო big blind-ი არის პიერ მაჯი. გალიპიანოს მხრიდან გამხსნელი რეიზი პლუს მესამე პოზიციიდან MP2-დან საინტერესოა. არა, უკაცრავად cut-off-იდან პიერ მაჯიმ ასევე გაასწორა 31,000 დაამატა big blind-იდან. საინტერესოა, სამი მოთამაშეა გათამაშებაში 3-way ფოთი გვაქვს, გალიპიანა, მაჯი და მონკო, სავარაუდოდ ეს სამი მოთამაშე, რომელიც საკმაოდ აგრესიული თამაშის გამოირჩეოდა ნახევარფინალურ მაგიდებზე, სავარაუდოდ ამ შემთხვევაშიც საკმაოდ საინტერესო თამაში შემოგთავაზებენ. ჩეკს აკეთებს პიერ მაჯი და სიტყვა გალიპიანო გარსიაზეა. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს იგი. ბეტს აკეთებს, მისი მოცულობა არის 80,000-ის ოდენობით. და ორივე მოთამაშე ყრის კარტს პლუს 150,000 ჩიპი დაემატა ანდრია გარსია გალიპიანოს და მისი სტეკი გაიზარდა 1,700,000-მდე 72 big blind-ი აქვს მას 91 big blind-ი აქვს. რიკარდო მონკოს საკმაოდ პასიურად დაიწყო ფინალური მაგიდა პირველმა short stack-მა, რომელიც გახლდათ ნიქედერი პირველივე დარიგებაზე რვიანებით გააკეთა ოლინი და გამოეთიშა გათამაშებას ჩვენ გვართ 8 მოთამაშე ფინალურ მაგიდაზე, 2 ქართველი მოთამაშით ალექსანდრე მაისურაძე და ზურაბ ბერაძე გახლავთ ფინალური მაგიდის 2 ქართველი მონაწილე. ბერაძე ყრის კარტს, მისი სტრატეგია ცხადია push-fold-ია, ასევე ყრის მის შემდგომი იენსენი კარტს, აგრეთვე გალიპიანო. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე, რომელიც სავარაუდოდ ემზადება ბეთისთვის, რეიზისთვის უკაცრავად გამხსნელი რეიზისთვის. გამხსნელი რეიზის მოცულობა საინტერესოა, იგი არის 50,000. ნახოთ ჰაიჯეკიდან გაიხსნა მაისურაძე. საკმაოდ დიდი დიაპაზონი შეიძლება იყოს ხელების, რომელიც ფინალურ მაგიდაზე ჰაიჯეკიდან ააკეთებს გამხსნელ რეიზს. მონკოს მხრიდან არის როგორც ჩანს რეიზი, მესამე ბეტი 125,000-ის მოცულობით, იგი ზის cut-off-ზე და ჟულიან სიმონი არის 1,100,000 ჩიპის მქონე ბათონზე, რომელიც ასევე ყრის კარტს და ასევე ეთიშება პიერ მაჯი გათამაშებას. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე. ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი გათამაშება, ყოველი მუვი, ყოველი ოპცია, რომელსაც ქართული მოთამაშე გამოიყენებს, ყველა ჩიპი ჩვენთვის ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ძვირფასია. იგი აკეთებს calls და ჩვენ გვაქვს 3-bet call-ის flop-ი, ნახოთ 3-bet call flop-ზე რა ხელები შეიძლება ყავდეთ გვიან პოზიციებს hijack-ზე მჯდომ ალექსანდრე მაისურაძეს და რიკარდო მონკოს, რომელიც არის ბათონზე. ფლოპი არის საკმაოდ მაღალი, პრინციპში აგრესიული თამაშისთვის სტანდარტულად დამახასიათებელი, ტურს მეფე 6-იანი, აქედან 2 მათგანი არის ჯვარი. სავარაუდოდ მაისურაძის ჩეკის შემდეგ სიბეტს გააკეთებს რიკარდო მონკო. საინტერესოა სიბეტის მოცულობა რამდენი იქნება. იგი აპირებს ბეტის გაკეთებას. საკმაოდ დიდი დიაპაზონია ხელების, რომელიც ასეთ ბორდზე სიბეტს სტანდარტულად გააკეთებდა. 318,000 არის ამ ეტაპისთვის. ბანკი პოტი, რისთვისაც იბრძოლებენ ამ გათამაშებაში ალექსანდრე მაისურაძე და რიკარდო მონკო. რიკარდო მონკო აკეთებს ბეტს, ბეთის მოცულობა არის 125,000 კვლავ, საინტერესოა ბარელინგი. სიბეთი არის 115,000 მოცულობით. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე. რა ხელები შეიძლება ყავდეს მას. სავარაუდოდ 3-bet ბანკში საკმაოდ რთულია
ამ ეტაპზე განსაზღვრო დიაპაზონები მოთამაშეების. მით უმეტეს სიბეთი მთელ რიგ შემთხვევებში სტანდარტულად გაგრძელება გათამაშების ფლოპზე. რთულია, ძალიან რთულია, როდესაც არ გაქვს გამოცდილება ცოცხალი თამაშის, არ გაქვს საზღვარგარეთ ტურნირში მონაწილეობის გამოცდილება, მით უმეტეს ამხელა prize pool-ის მქონე ტურნირში. ალექსანდრე მაისურაძე ყრის კარტს და მაგს აკეთებს, რა თქმა უნდა, რიკარდო მონკო. მან 199,000 ჩიპით გაზარდა თავისი სტეკი. საკმაოდ კარგ განწყობაზე არიან ორივე ქართველი მოთამაშე, დასვენებულები. მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში უწევთ თამაში, იმის ვიტოვებ ისინი შეძლებენ თავიანთი თამაშის მაქსიმუმის გამოვლენებას. ამ ეტაპზე ჩიპ ლიდერის მხრიდან აგრესია არის ძალიან ნორმალური, სტანდარტული, მით უმეტეს სიბეთი, ეს ისედაც დამახასიათებელია როგორც წესი ყველა გათამაშების ფლოპზე. ბუნებრივია შეეცდება რიკარდო მონკო ექსპლუატაცია გაუწიოს თავისი სტეკის სიდიდიდან გამომდინარე ყველა მოთამაშეს და ბუნებრივია მოერიდოს მაქსიმალურად ყველაზე დიდ მოთამაშეს, რომელიც არის ჩიპებით მეორე ადგილზე 74 big blind-ი აქვს ადრიან გარსია გალიპიანოს და ბუნებრივია მათ შორის ნაკლებად იქნება აგრესიული თამაში, ნაკლებად იქნება ბანკებზე პონტ კონტროლის დაკარგვა, ბუნებრივია, რადგან არც ერთ მოთამაშეს არ უნდა დიდი სტეკით გარისკოს თამაში. ხედავთ ჩვენ სიტყვა არის ალექსანდრე მაისურაძეზე, რომელსაც მინიმუმ 24,000 აქვს გადასახდელი იმისთვის, რომ გააკეთოს ქოლი. სავარაუდოდ, როგორც სტანდარტულად ხდება ყოველი მოქმედება, არის გამხსნელი რეიზი, როგორც წესი ლიმპი იშვიათია ფინალურ მაგიდაზე. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე. საკმაოდ ფიქრობს. ქართულ მოთამაშეთა სრული უმრავლესობა, რომელმაც დატოვა main event-ი, გულშემატკივრობს ორივე ქართულ მოთამაშეს. ალექსანდრე მაისურაძე ყრის კარტს და ჯერი რიკარდო მონკოზეა. ნახოთ, ისიც ყრის კარტს. ჟულიენ სიბონი არის კათობზე და სავარაუდოდ ის ამ გვიან პოზიციას გამოიყენებს რეიზისათვის. გამხსნელი რეიზი მისი შესრულებით არის 50,000, რაც პრინციპში სტანდარტულია და პოზიციაზე პიერ მაჯი. ისინი ძალიან კარგად იცნობენ ერთმანეთს, არიან საფრანგეთიდან ჩამოსული მოთამაშეები, რომლებიც არიან პრინციპში აქ წარმოდგენილი ფრანგი მოთამაშეების ნაკრების ორი წევრი. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს პიერ მაჯი ბათონიდან. იგი აკეთებს მესამე ბეტს 130,000-ის მოცულობით. ბერაძე ყრის კარტს და ნახოთ ორ ფრანგ მოთამაშეს შორის როგორ წარიმართება გათამაშება. ხედავთ ჩვენ რომ გამხსნელი რეიზი გააკეთა სიბონმა 50,000-ის მოცულობით, ხოლო პიერ მაჯიმ გააკეთა მესამე ბეტი 130 ჩიპის მოცულობით. ძალიან საინტერესოა გვიანი პოზიციების დუელი და ჟულიენ სიბონი ყრის კარტს და ეთიშება გათამაშებას. პიერ მაჯი ზრდის თავის ჩიპების რაოდენობას 114,000-ით მეტს. მისი სტეკი ამ ეტაპისთვის არის 953,000, რაც საკმაოდ მოცულობითი სტეკია. პრინციპში მაგიდის წევრთა სრული უმრავლესობა ეფექტური სტეკის მქონეა. ჩვენ ვხედავთ პიერ მაჯი 39 big blind-ის მქონეა, 44, 44, 47. ეს სტეკები არის ეფექტურ სტეკებზე საკმაოდ დიდი. პრინციპში ძალიან კარგი სტრუქტურის ტურნირზე სრულად შეგვიძლია ამ chip count-ით გამოვავლინოთ საკუთარი A game-ი, ვითამაშოთ best play, ნახოთ როგორ შეძლებენ ქართველი მოთამაშეები თავი გაართვან საკმაოდ რთულ მაგიდას, საკმაოდ რთულ დავალებას და იბრძოლონ წარმატებით WSOPC Brussels-ის main event-ის ბეჭდისათვის. ალექსანდრე მაისურაძე ყრის კარტს, ჯერი კვლავ რიკარდო მონკოზეა, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს იგი. გამხსნელი რეიზი მონკოს შესრულებით სავარაუდოდ ისევ იმავე რაიონში იქნება 50,000, 55,000, რა სტანდარტულია. 16,000 არის ამ შემთხვევაში. ყველა მოთამაშე ყრის კარტს და ნახოთ გადაწყვეტილებას მიიღებს blind-ზე მყოფი იენსენი, blind-ზე მყოფი იენსენი ყრის კარტს და
UTG უკაცრავად MP პირველიდან გამხსნელი რეიზის გაკეთების შემდეგ მონკო იგებს ამ გათამაშებას. იგი თავის სტეკს ზრდის 64,000 ჯიპის მოცულობით, რაც ისედაც deep stack მონკოს კიდევ უფრო კომფორტულს და სასიამოვნოს უხდის გათამაშებას. მისთვის ყველა გათამაშება გაცილებით უფრო მარტივია, ვიდრე იმ სტეკებისთვის, რომლებიც ფიქრობენ money jumps-ებს, ფიქრობენ არ დაკარგონ სტეკი, განსაკუთრებით უფრთხილდებიან ასეთ სტეკებს, რომლებიც ეფექტურ სტეკების რაიონშია, საუბარია 25-40 big blind-ის მოცულობით. განსაკუთრებით რთული თამაში სწორედ ამ პერიოდში ამ ჯიპების მოცულობითაა. საინტერესოა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჟულიან სიბონი, რომელიც ასევე ეთიშება გათამაშებას. პიერ მაჯიზეა ჯერი, რომელიც ასევე ყრის კარტს და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ზურაბერაძეც ეთიშება გათამაშებას და ჩვენ გვაქვს სმოლის და ბიგის დაპირისპირება. საინტერესოა. ყოველთვის აგრესიულია სმოლიდან ბიგზე თამაში, ყოველთვის ცდილობენ ეს პოზიციები მოპარონ ერთმანეთს ბლაინდები, სტილისა და რესტილინგის შესახებ CardPlayer.ge არაერთ ლექციას გთავაზობთ, რომელიც შესახებაც ეგრეც საიტზე გაიცნოთ. და ვნახოთ სმოლიდან ბიგზე რეიზის შემდგომ კოლია გარსიას მხრიდან ჩვეულებრივი სტანდარტული პროტექცია. ვნახოთ ბლაინდი რით დაიცვა. გარსიამ და რითი გახსნა სმოლიდან ბიგზე იენსენმა რეიზის. საინტერესოა. ბორდზე ამოდის ტუზ გული, 6-იან ყვავი და მეფე აგური. რაც აძლევს შესაძლებლობას იენსენს გააკეთოს წყნარად, შვიდად სიბეთი. საინტერესოა. გარსიას მხრიდან ბუნებრივია იგი ამ ბორდზე აკეთებს folds და ჩვენ იენსენის მხრიდან გვაქვს პირველი გამარჯვებული ხელი 103,000 გახდა მისი მონაგარი, რომელიც ამ გათამაშებაში მიიღო მან. საინტერესოა, ახლა ბლაინდზე ყოფნა უწევს ქართულ მოთამაშეს ალექსანდრე მაისურაძეს. ბუნებრივია მას შეაწუხებენ, ბუნებრივია მას კომფორტული გარემო არ დახვდება ფინალურ მაგიდაზე, იმეც ვიტოვებიც გაართმევს თავს იმ დავალებას, რაც ფინალურ მაგიდაზე მინიმუმ სავარაუდოდ 5-4 მოთამაშეში შესვლა. ამ სტეკით ნამდვილად არის ეს პრეტენზია ქართველი მოთამაშისათვის. სავარაუდოდ უახლოეს მომავალში ვიხილავთ ზურაბერაძის მხრიდან all-ins, რადგან მისი ჩიპების რაოდენობა არის საკმაოდ მცირე, რამდენიმე ბლაინდი აქვს მას, 10 ბლაინდამდე აქვს დარჩენილი, ბუნებრივია push fold სტრატეგია მისთვის ამ შემთხვევაში ალტერნატივაა. იენსენზეა ჯერი და ნახოთ ბათონიდან რა გადაწყვეტილებას მიიღებს იგი, ბუნებრივია ხშირად ბათონიდან მიმდინარეობს აგრესიული თამაში, ასეც ხდება მარკ იენსენი აკეთებს გამხსნელ რეიზს 47,000 მოცულობით და ჯერი small blind-ზეა, რომელიც აკეთებს calls და იცავს small-დან თავის კარტს. ახლა ქართულ მოთამაშეს მოუწევს გადაწყვეტილება მიიღოს, გააკეთებს იგი folds, raise to calls. როგორც ჩანს იგი აკეთებს calls და ჩვენ გვაქვს სამხრევი პოტი. საინტერესოა, რა ფლოპი იქნება, რაში აქვს გაკეთებული კოლი ქართულ მოთამაშეს. ხედავთ ჩვენ ფლოპს, სადაც ტუზ მეფე ორიანია. ძალიან საინტერესოა, საკმაოდ ხშირად ამოდის ფლოპზე მაღალი ბორდი. ჩეკს აკეთებს გარსია და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქართველი მოთამაშე ალექსანდრე მაისურაძე აკეთებს ბეთის მოცულობა საინტერესო, სავარაუდოდ ბანკის ნახევარი უნდა იყოს. 116,000 არის ალექსანდრე მაისურაძის ბეთი, ძალიან საინტერესოა და საკმაოდ დაძაბულია ახლა სიტუაცია ტუზ მეფე ორიან ბორდზე. პრინციპში ნახევრად დონკს თამაშობს ალექსანდრე მაისურაძე. ნახოთ პოზიციაზე მყოფი მარკ იენსენი რა გადაწყვეტილებას მიიღებს. იგი იყო პრეფლოპ აგრესორი, საკმაოდ
საინტერესოა ასეთ ბორდზე დონკბეთის სამხრივ პოტში 2 მოთამაშესთან. ჯერჯერობით ფიქრობს გარსია, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს იგი. ხედავთ ჩვენ რომ პოზიციაზე მყოფმა ნესენმა დაყარა კარტი პრეფობ აგრესორმა. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს გარსია, როგორც ჩანს იგი აკეთებს მოცულობით რეისს. საინტერესოა რა მოცულობით აკეთებს რეისს გალიპიანო გარსია, საკმაოდ დიდი ჩიპების რაოდენობა შემოიტანა ბანკში. რეიზი არის 256,000 მოცულობით. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქართველი მოთამაშე, რომელიც აკეთებს all-ins და ძალიან საინტერესო მომენტია. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს გარსია, რომელიც ყრის კარტზე საკმაოდ დიდ ჩიპების რაოდენობას იგებს ალექსანდრე მაისურაძე. მიულოცოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს სტეკი 397,000-ით გაზარდა ალექსანდრე მაისურაძემ თავისი სტეკი. 1,500,000 არის ახლა მისი ჩიპების მოცულობა, დაახლოებით 60 big blind-ამდეა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ფინალურ მაგიდაზე, განსაკუთრებით იმ მოთამაშესთან, რომელიც გამოირჩევა აგრესიული თამაშით და მასთან პოზიციაში ყოფნა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგიდაზე ისე განაწილდნენ მოთამაშეები, რომ გარსიასთან მაისურაძე მხოლოდ ერთ გათამაშებაში არ იქნება პოზიციაზე, ყველა სხვა გათამაშებაში მას პოზიცია ექნება ადრიან გარსია გალიპიანოსთან. ჩიპების რაოდენობას ხედავთ ჩვენ, კვლავ მონკო არის პირველ ადგილზე, მაისურაძე გადადის მეორე ადგილზე 60 big blind-ით. გარსია არის 55 big blind-ის მქონე და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ფინალურ მაგიდაზე. ხდიან კარტს მოთამაშეები. პოლ მაკლაგლინზეა ჯერი, იცით ყრის კარტს და ზურაბ ბერაძე ნახოთ გააკეთებს თუ არა all-ins. არა, ამჯერად იგი აკეთებს folds, ელოდება ბუნებრივია კარტს. ჯერჯერობით პრინციპში აქვს ამის დრო, რადგან ბლაინდის დრო მას 4-5 დარიგება შემოუწევს, 8 ბლაინდზე მეტი აქვს. 8-9 ბლაინდი აქვს. ქართულ მოთამაშეს ზურაბ ბერაძეს, რომელმაც მთელი 2 დღის მანძილზე საკმაოდ ეფექტურად გაატარა main event-ი. სამწუხაროა, რომ ახლა ფინალურ მაგიდაზე short stack-ია და აუთსაიდერია. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ნაწილობრივ მას გაუმართლა და ასევე short stack-მა მარკ ჰედერმა, რომელმაც რვიანებში გააკეთა all-in-ი, გამოეთიშა ტურნირს და მანი ჯამპის 3,000 ევროზე მეტი ზურაბ ბერაძეს მინიმუმ უკვე შეხვდება. ნახოთ თუ შეძლებს იგი კიდევ 3,000 ევროიანი ჯამპის გაკეთებას. ამ ეტაპზე ხედავთ ჩვენ, რომ ალექსანდრე მაისურაძე აკეთებს გამხსნელ რეისს 52,000 მოცულობით და ნახოთ ქოლის შემდგომ ფლოპზე არის მეფე 10-იან 5-იანი რიკარდო მონკო და ალექსანდრე მაისურაძე არიან დაპირისპირებაში. სმოლიდან ბიგზე თამაში საკმაოდ ხშირია, საკმაოდ მოცულობითია. ძალიან საინტერესოა როგორ გაათამაშებენ ეს მოთამაშეები. ამ ხელს მეფე 10-იან 5-იან ბორდზე, რეინბოუ ბორდზე, ალექსანდრე მაისურაძე როგორც ჩანს ემზადება ბეთისთვის, თulis ჩიპებს. ძალიან მნიშვნელოვანია bet size-ის დაცვა. მაქსიმალურად წაუკითხავი იყოს მოწინააღმდეგესთან ჩვენი ხელი. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ბუნებრივია, საკმაოდ დიდია დაძაბულობა, ჩეკს აკეთებს იგი. და ჯერი რიკარდო მონკოზეა, საკმაოდ ხანგრძლივი დრო მოანდომა ჩეკის გაკეთებას ალექსანდრე მაისურაძემ სავარაუდოდ ტაიმინგის სტანდარტული დაცვა ბუნებრივია მისი მხრიდან, იმისათვის რომ ხელები მაქსიმალურად მსგავსად გაათამაშოს, არ იყოს შესამჩნევი. რიკარდო მონკო აკეთებს ბეთს ალექსანდრე მაისურაძის ჩეკის შემდეგ და ბეთის მოცულობა გახლავთ 70,000. თითქმის ნახევარი ბანკი, ნახევარ ბანკზე უფრო მეტი. ინტერესოა
საკმაოდ სწრაფი ქოლი ალექსანდრე მაისურაძის მხრიდან F10-ან 5-იან ბორდზე საინტერესოა რა ხელი ყავს ალექსანდრე მაისურაძეს. მას შეიძლება ყავდეს მეორე წყვილი, ასევე შეიძლება ყავდეს მეფე, რომელიც slow play-ით პოდ კონტროლით ათამაშებს. ბუნებრივია რიკარდო მონკოს დიაპაზონი საკმაოდ ფართოა. აქვს დინამიკა ალექსანდრე მაისურაძესთან, რადგან ნახევარფინალურ მაგიდებზე ისინი ერთად ისხდნენ. მათ უკვე არაერთი ათეულობით ხელი აქვს გათამაშებული, ბუნებრივია ერთგვარი ისტორია აქვს, წარმოდგენა აქვს რა ტიპის თამაშს თამაშობენ. აგრეთვე საკმაოდ დიდი წნეხია ის, რომ ფინალური მაგიდა. ამჯერად საინტერესოა რიკარდო მონკოს მხრიდან ბარელინგი თუ იქნება მეორე ბარელს თუ შესთავაზებს ქართულ მოთამაშეს და თუ შესთავაზებს რა მოცულობით იქნება იგი. შეგახსენებთ ამ ეტაპისთვის, რომ CardPlayer.ge მიმდინარეობს live stream-ი, შეგიძლიათ CardPlayer.ge საერთოდ ეწვიოთ და გადახვიდეთ YouTube channel-ზე, სადაც live stream-ი მიმდინარეობს. ასევე ჩვენ გვაქვს განახლებული CardPlayer-ის საიტი, რომელიც მულტიფუნქციონალურია და სრულიად განსხვავებულ home stand-ს გვთავაზობს. ძალიან საინტერესოა ახლა საკმაოდ დიდ ბეტს ქოლავს ქართველი მოთამაშე თერმზე და თვითონ აკეთებს ბეტს რივერზე. რივერზე არის ცხრიან ჯვარი, რომელიც პრინციპში ორმხრივი ხელის გარდა, რომელიც არის ქალი ვალეტი. სხვა არც ერთ ხელს არ უცვლის არანაირ გააკეთა ქოლი რიკარდო მონკომ, შოუდაუნია, სამწუხაროდ დააგვიანდა შოუდაუნს პირდაპირ ტრანსლირებაში. ტუზე-6-იანი იყო, ტუზე-6-იანი გახლავთ ალექსანდრე მაისურაძის ხელი, ხოლო რიკარდო მონკოს რივერზე ამოვიდა 9-6-იანი, რივერზე ამოვიდა 9-იანი, რითაც მან ორი წყვილი გააკეთა და მაისურაძის ტუზე-6-იანს ნაჯობა ძალიან სამწუხაროა, მაგრამ საკმაოდ მცირე სტეკი წააგო ამ გათამაშებაში ალექსანდრე მაისურაძემ და ჩვენ პოდ კონტროლს ქართველი მოთამაშე ძალიან კარგად იცავს. მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ მინიმალური სტეკი წავაგოთ ისეთ გათამაშებებში, რომელსაც ვერ ვიკებთ და შევეცადოთ მაქსიმალური value მივიღოთ, რადგან ფინალურ მაგიდაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყოველი ჩიპის დაგროვებას, განსაკუთრებით ისეთ შემთხვევაში, როდესაც საკმაოდ დიდია money jump-ები. ვხედავთ ჩვენ standings, სადაც კვლავ რიკარდო მონკო არის ჩიპ ლიდერი. ამ ეტაპზე მესამე ადგილზე გადმოინაცვლა ალექსანდრე მაისურაძემ. კვლავ short stack-ი არის 7 big blind-ით ზურაბ ბერაძე და იგი ელოდება მეტნაკლებად რესპექტაბელურ კარტს, რომელთაც გააკეთებს all-ins და იმედს ვიტოვებთ, რომ შეძლებს გაორმაგებას და სტეკის გაზრდას. ყოველი დაბლაფი არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ამით შესაძლებელია და საშუალება აქვს მას რომ დრო გაიყვანოს და ამავდროულად მისცეს შესაძლებლობა სხვა მოთამაშეებს აქტიური თამაშის და money jump-ის გაკეთების კომფორტული გარემო შეიქმნას საკუთარი თავისთვის. ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მარკ იენსენი, რომელიც ახლა ზის hijack-ზე და აკეთებს განხსნილ რეის 45000-ის მოცულობით. რიკარდო მონკო აკეთებს calls small blind-დან, მას საკმაოდ დიდი ჩიპების რაოდენობა აქვს, მისთვის საკმაოდ კომფორტულია დაიცვა blind-ი. შესაბამისად, უნდა ვივარაუდოთ, რომ იგი ამას საკმაოდ დიდი დიაპაზონით გააკეთებს, იქნება ეს small blind-ზე თუ big blind-ზე, ამ შემთხვევაში იგი small blind-ზეა და ვნახოთ ჟულიან სიბონიც უერთდება თამაშს და სამხრივი ბანკი გვაქვს, სადაც small-ი და big-ი აკეთებენ hijack-იდან გაკეთებულ raise-ზე პროტექციას და ფლოპი გვაქვს ქალი ვალეტი, სადაც ქალი ტუზე უკაცრავად, სადაც ორი გულია, ძალიან საინტერესოა ყველა ჯერზე, როდესაც ჩვენ ფლოპი ვნახეთ, საკმაოდ მაღალი ფლოპი იყო. თერმზე ამოდის ორიანი, ყველა მხრივ გაიჩეკა ბანკი. რიკარდო მონკო კვლავ აკეთებს ჩეკს, ჯერი ჟულიან სიბონზეა, ფიქრობს იგი და აკეთებს ჩეკს. სავარაუდოდ ეს არის დრო, როდესაც მარკ იენსენი ალბათ გაიხსნება ბეთით. ნახოთ ბეთის მოცულობა რამდენი იქნება. ბანკი არის 197,000, სავარაუდოდ ნახევარ ბანკზე ოდნავ მეტი იქნება მისი ბეთის მოცულობა.
არა, ამ შემთხვევაში საკმაოდ დაბალ ბანკთან გვაქვს საქმე, დაბალ ბეთთან გვაქვს საქმე. 70,000-ით შეიძლება ითქვას, რომ მაქსიმალურად ცდილობს პოლკონტროლი არ დაკარგოს და ინფორმაცია მიიღოს მოწინააღმდეგეებისგან თუ რა ხელებით შეუძლიათ მათ თერმზე გააკეთონ კოლი. ბუნებრივია, ჩეკი შეიძლება იყოს small-ზე და big-ზე დაცული ნებისმიერი ხელის, მათ შორის ნებისმიერი ქალი, ასე რომ ფლოპის გაჩეკვა ძალიან საინტერესო იყო მარკ იენსენის მხრიდან, რაც ამავდროულად მიუთითებს იმაზე, რომ მასაც შეიძლება კონდეს თუნდაც ქალი, ასევე თუნდაც წყვილი, საკმაოდ დიდი დიაპაზონია, ბევრნაირი ქალები, ბევრნაირი ტუზები შეიძლება არსებობდეს მარკ იენსენის ხელში, ასევე ბლაინდებთან ნებისმიერი ქალი შეიძლება იყოს, ნებისმიერი დიაპაზონის ქალი, ქალი რვიანი, ქალი ცხრიანი, ქალი ათიანი, ნებისმიერი ასეთი ხელებით შეიძლება სმოლიდან დაიცვა, მით უმეტეს როდესაც ჩიპების რაოდენობა ხელს გიწყობს. შეგახსენებთ, რომ CardPlayer-ი პირდაპირ ტრანსლირებას, პირდაპირ live streams გთავაზობ WSOPC circuit ბრიუსელიდან, main event-იდან, სადაც ფინალურ მაგიდაზე თამაშობს ორი ქართველი მოთამაშე, ზურაბ ბერაძე და ალექსანდრე მაისურაძე. ჩვენ გვაქვს ასევე განახლებული CardPlayer-ის საიტი, შევბრძანდით, ეწვიეთ გაცილებით უფრო მულტიფუნქციონალური, გაცილებით უფრო ინფორმატიული და უფრო საინტერესო, ასევე გაცილებით დახვეწილი და საინტერესო დიზაინით. საინტერესოა თქვენი მოსაზრებები და თქვენი შენიშვნები ახალ საიტთან დაკავშირებით. ხედავთ ჩვენ კვლავ chip count, სადაც არ იცვლება პირველი ორი მოთამაშის გვარი, ასევე არ იცვლება ბოლო მოთამაშის ვინაობა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ცვლილება მესამე ადგილზე, სადაც მარკ იენსენი გახდათ მეოთხე ადგილზე და გადავიდა მესამე ადგილზე. ჩამოინაცვლა ალექსანდრე მაისურაძე მეოთხე ადგილზე. ეს არაფერს არ ნიშნავს, პრინციპში რამდენიმე ბლაინდია მათ შორის განსხვავება. ყველაფერი წინ არის, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის long run ტურნირი, წინ არის ძალიან ბევრი გათამაშება, ჩვენ გვაქვს ყველა გათამაშების შესაძლებლობა მივადევნოთ თვალი, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია მოთამაშეთა შორის დინამიკა. ძალიან მნიშვნელოვანია ისტორია თუ როგორ თამაშობენ ფინალურ მაგიდაზე ეს მოთამაშეები. ნახოთ მარკ იენსენი +2 პოზიციიდან რა გადაწყვეტილებას მიიღებს, აკეთებს რეისს, საინტერესოა რამდენია მოცულობა მისი. საკმაოდ აქტიურად თამაშობს, შეგვიძლია ვთქვათ ამ ეტაპზე მარკ იენსენი. შეიძლება ითქვას, რომ დიდი პროცენტით აქვს გამხსნელი რეიზი ჯერჯერობით. 55,000 მოცულობით სტანდარტულად იგი აკეთებს გამხსნელ რეიზს და ველოდებით ალექსანდრე გალიპიანო გარსიას თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს იგი. ჰაიჯეკიდან, გვიანი პოზიციიდან, საშუალო პოზიციიდან უკაცრავად აკეთებს მესამე ბეტს. მესამე ბეტის მოცულობა არის ძალიან საინტერესო, 130,000-ით, ნახოთ. ისევე თივე სტანდარტულია მესამე ბეტი, როგორც გამხსნელი რეიზი. ხმის კარტს ორივე გვიანი პოზიცია, ქართველი ალექსანდრე მაისურაძე, ასევე რიკარდო მონკო და small blind-ზე ასევე ეთიშება ჟულიან სიბონი გათამაშებას და ჯერი ისევ მარკ იენსენზეა, რომელმაც გააკეთა გამხსნელი რეიზი და მესამე ბეტი მიიღო ადრიან გარსია გალიპიანოს მხრიდან. საინტერესოა ამ მოთამაშეთა შორის როგორი ისტორია, როგორ იცნობენ ერთმანეთს, ბუნებრივია ტურნირის მსვლელობის მანძილზე ისინი არაერთხელ შეხვდებოდნენ ერთმანეთს. ნახევარფინალურ მაგიდაზეც ისინი ერთად იჯდნენ. ბუნებრივია იცნობენ ერთმანეთს და აქვთ ძალიან კონკრეტული hand history, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირ შემთხვევაში გადამწყვეტიც კონკრეტული მუვების გაკეთებისას. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს და გვექნება თუ არა პირველი ფორბეთი ფინალურ მაგიდაზე. ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი მოქმედება, ბუნებრივია ყოველ მოქმედებას ყველანაირი მხრიდან აანალიზებენ მოთამაშეები, გარდა ამისა ისეთი ხელების შემთხვევაშიც კი, როდესაც წინასწარ ვიცით პრინციპში რა გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, სტანდარტულია თაიმინგის დაცვა, დროის დაცვა ყველა მოქმედების წინ, ასე რომ ჩვენ ველოდებით მარკ იენსენს თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს იგი და ამჯერად ჩვენ გვაქვს კოლი და შევდივართ ფლოპზე, ძალიან საინტერესოა. ორივე მოთამაშე საკმაოდ დიდი სტეკით, თანაბარი დიდი სტეკით შედიან ფლოპზე.
ფლოპი არის 4-4-იან 3-იანის low ფლოპი, საკმაოდ იშვიათია, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა low ფლოპზე როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს მარკ იანსენი, რომელიც აკეთებს checks და ახლა ჯერი გარსიაზეა, სავარაუდოდ მესამე ბეთის შემდეგ ამ ფლოპზეც ის გააკეთებს სიბეთს მთელი რიგი ხელებით, ცხადია ყველა წყვილებით აბსოლუტურად. შესაძლოა თუ მახის დაგება არ აქვს გადაწყვეტილი სიბეთი არ გააკეთოს, მაგრამ ეს ძალიან იშვიათად ხდება. სიბეთი გვაქვს ჩვენ 328,000-იან ბანკზე, ჩვენ გვაქვს 105,000-იანი სიბეთი, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მარკ იანსენი. 4-4-იან 3-იანი არის ფლოპი, რომელზეც მოუწევთ ამ მოთამაშეს გაარკვიონ თუ ვინ არის ამ გათამაშებაში best hand-ის მქონე. ნუ გარდა ამისა ბუნებრივია ისინი შეეცდებიან გარკვეული მუვებით სადონ და მოიპარონ ბანკები. ბუნებრივია მთელ რიგ შემთხვევაში მათ მოუწევთ საკმაოდ ხშირ შემთხვევაში ბლეფსიბეთების გაკეთება, ბლეფის გათამაშებაც. ცხადია ეს გაცილებით საინტერესოს გახდის. თამაშს თერნი არის ჩეკი და რივერზე ამოდის ქალი გული. ჯერი მარკ იანსენზეა, საკმაოდ საინტერესოა თუ შეეცდება იანსენი ან თუნდაც გარსია ქალის რეპრეზენტაციას, რადგან ჩვენ მქონდა მესამე ბეტი პრეფლოპ, სტანდარტულად უნდა ვიფიქროთ, რომ შეიძლება ამ ორ მოთამაშეს ისეთი ხელები როგორიც არის ქალის დიაპაზონი ორივეს ყავდეს. ნახოთ რომელი შეეცდება ქალის რეპრეზენტაციას. როგორც ჩანს მარკ იანსენი თანახმა შოუდაუნზე, რადგან იგი აკეთებს checks და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს გარსია. იგი აკეთებს ბეტს და ნახოთ რა მოცულობით იქნება, საკმაოდ მცირედ მოცულობით ბეტს აკეთებს 150,000-ის მოცულობით. შესაძლოა ის მართლაც რეპრეზენტირებდეს ქალს, რომელიც საკმაოდ მცირე ბეტით ერთგვარ values იღებს. მეორე მხარეს სწორედ ის არის, რომ შეუძლებელია სწორედ ამ ლოგიკის საწინააღმდეგოდ ერთგვარი leveling-ით სწორედ ისეთი ხელები დააყრევინოს, რომელიც ნორმალური შოუდაუნის არის, მაგრამ ბუნებრივია ვერ უგებს ქალს და ამით გაათამაშოს ბლეფი გალიპიანო გარსიამ. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მარკ იანსენი, დაიჯერებს თუ არა გარსიას მხრიდან 150,000-ით ისი ხელის საუკეთესოობას და ნახოთ დაყრის თუ არა კარტს. შესაძლებელია ასევე ბუნებრივია გააკეთოს რეიზიც, მაგრამ ძალიან დაბალია ამის ალბათობა დინამიკიდან, გათამაშებიდან გამომდინარე. სავარაუდოდ check call არის მარკ იანსენი, ჩეკი გააკეთა და ნახოთ ახლა ფიქრობს სავარაუდოდ fold-ზე ან call-ზე. და ის აკეთებს folds, ბუნებრივია ჩვენ ვერ ხედავთ ვერც ერთი მოთამაშის კარტს და 299,000-ის მოცულობით ზრდის ბანკს, ზრდის თავის სტეკს ალესანდრო გალიპიანა გარსია, რომელიც საკმაოდ აგრესიულად თამაშობს ფინალურ მაგიდაზე. ხშირად აკეთებს გამხსნელ რეისს, უკვე მესამეჯერ გააკეთა მესამე ბეთი, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, არც თუ ისე დიდი ხანია რაც დაიწყო ფინალური მაგიდა. შეგახსენებთ, რომ ფინალური მაგიდის ჩიპილდერი გახლავთ რიკარდო მონკო, ხოლო აუთსაიდერი შორტსტეკი არის ამ ეტაპისთვის ქართველი მოთამაშე ზურაბ ბერაძე. ალესანდრე მაისურაძეს აქვს ჩიპების რაოდენობა 1,300,000 და იგი იბრუნებს მესამე ადგილს ფინალურ მაგიდაზე. ამ ეტაპზე კვლავ მესამე ადგილზეა ალესანდრე მაისურაძე 1,300,000 ჩიპით, რომელიც 55 big blind-ია, ბუნებრივია ჯერჯერობით არსად არ ეჩქარება მას. პრინციპში შეუძლია საკმაოდ შვიდად და წყნარად ითამაშოს თავისი თამაში. ნახოთ გარსია კვლავ ხსნის 55,000 მოცულობით.
და რა გაწყვეტილებას მიიღებს საინტერესო ალექსანდრე მაისურაძე, საკმაოდ ხანგრძლივად ფიქრობს და მაქსიმალურად ანალიზებს ხოლმე ყოველ გათამაშებას ალექსანდრე მაისურაძე. ამ შემთხვევაში იგი აკეთებს ფოლდს და ნახოთ ქათოვზე რიკარდო მონკო 2.6 მილიონი სტეკით ჩიპ ლიდერი რა გაწყვეტილებას მიიღებს. მონკო აკეთებს კოლს და ძალიან საინტერესოა ფოლდს აკეთებს. მის შემდგომ ყველა მოთამაშე ჩვენ შევდივართ ფლოპზე, ძალიან საინტერესოა რა გაწყვეტილება მიიღებენ ფლოპის შემდეგ ეს მოთამაშეები, მათ საკმაოდ საინტერესო დინამიკა აქვთ. ეს არის ბოლო გათამაშება ამ ლეველზე და შემდგომ იქნება 15 წუთიანი ბრეიკი და 15 წუთის შემდეგ ბუნებრივია დაგებრუნდებით კვლავ პირდაპირ ეთერში. ფლოპი არის ტუზ 6-იან 4-იანი, ძალიან საინტერესოა, 178,000 არის ჩიპების რაოდენობა. ბუნებრივია სიბეთს აკეთებს ალესანდრო გალიპიანო გარსია და ფოლდს აკეთებს რიკარდო მონკო. ჩვენ ცოტა ხნით დაგემშვიდობებით 15 წუთით შევისვენებთ და დაგებრუნდებით კვლავ ფინალური მაგიდით. ხედავთ ჩვენ ქართულ მოთამაშეებს, რომლებიც საკმაოდ კარგ ხასიათზე არიან, კარგ განწყობაზე არიან და იმედს ვიტოვებთ, რომ მაქსიმალურად მაღალ შედეგს აჩვენებენ ისინი. 15 წუთში დაგებრუნდებით დროებით.